ტერიტორი აი თქვე ინფის ეხლა კრიტიკულ და არიან განწყობილი ფილმის სხვა რამე არისო აი ეს არის საქართველო ხალხო ეს არის საქართველო არ არსებობს ქართული ფილმი აი რამდენიმე ესეთი ნოვატორები და პიონერები არიან და ესენი აპირებენ რაღაცით გადაარჩინონ და ეს უცხოებაზე რო გეკითხებოდით ბატონო გივი ესაა საფრთხე შემცველი რომ შეიძლება იმ აბულაძის შეიძლება კიდე ბევრი დიდი ქართველის ის ჩაწყდეს ამის მე ეგება გეფიქრა რაღაც დიდი ამხარი შეგექმნათ ყველასა და გეფიქრა ქართული ფილმის გადარჩენა ისიც გაშია საქმე ბატონ დავით ამაზე უნდა იფიქრონ ისეთმა კორიფეებმა როგორც არის რევა შეიძლება როგორც ელდარ შენგელაია როგორც გიორგი შენგელაია როგორც რეზოისაცია და თემურ ბაბლუანია ოთარიო სელიანია როგორც აი ახლა ჩვენი ისა ურუშაძეა ზაზა მე მაგის უფლება არ მაქვს მე სულ ვიძახილო მე ძალიან პატარა კაცი ვარ რეჟისტურაში მაგრამ ნუ რა ვქნა ვიღებ და მოწონთ და რახან მოწონთ და პრიზებს ვიღებ ამიტომ კიდე ვიღებ და კიდე მინდა ჩემი საქართველო გავახარო ახალი პრიზი ახლა ეს პრიზი აღკანას სტიმული არის რომ ეგერა შემას დაიწერა ამ პრიზზე ვითხარ ერთ-ერთი ავიცი ეს ეს არის ოჩიაური აი ეს დაწერია არტ ბატუმი არტ ფესტივალ ინტერნეშნალ არტ ფესტივალ ეს არის ბრინჯაოს აი ნაკეთობა რომელიც ესე იგი სპეციალური პრიზი რომელიც იქ მე მივიღე ამ არტ ფესტივალზე თავის აი ფესტივალი რა იმ ფინანსურ წახალისებას ითვალისწინე ფინანსურს არაფერს არ ითვალისწინებ და აი მხოლოდ ორადორი პრიზი იყო ესეთი გრან პრი გოვერნა ისრაელის ფილმა მიიღო აი საკუკარი და მე მივიღე და რაღაცა მარტო დიპლომები მიიღე და მე დიპლომები არიან კაი ძუნწები არა ძუნწები არ არის ისინი ვიცი აი კარიან მუსაყვარნესი ხალხი მაგრამ რაკნან დაფინანსება რო არ არის ხო ისე ყველაფერი დაფინანსება ანუ ეგი ბატონო მე მათ მაინტერესებს მუჩემა ყოველებელი შემოვიყვანო და გისმენ დიახ ერთ-ერთი ხალხს დიახ ალო გამარჯობა გამარჯობა. პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ ბატონო დავით ბატონო თამარი. გაგიმარჯოს გენერალ ცოლი. ძალიან მოხარული ვარ თქვენისთან ადამიანს ხედავთ ეთერში. ჩვენ ახალი თაობის წარმომადგენლები ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია თქვენ რო გიყურებთ ეთერში და საერთოდ ჩვენი მაგალითი ხართ და მინდა რამდენიმე კითხვა დაგისვათ. ბატონო გივის მინდა დავუსვა. ერთი ვიცი რომ თქვენ ლექსებსაც ხვდავთ. და თუ არ შეწუხდებით რომ ეთერში მაინც ერთ-ერთი პატარა ნაკვეში მაინც დაგვიკითხოთ კიდე ერთ კითხვას დაგისვამთ რომ რა შეიძლება თქვენი ნამუშევრები რომ შევიძინოთ ან ნახოთ და თქვენი მომავალი გეგმები აი ეს რამდენიმე კითხვაა შეიძლება კი ბატონო მადლობა მადლობა ხო აი გიპასუხებ ჩემო სამყარო ჯერ დიდი მადლობა თქვენი ასეთი სიყვარულში და მე რამეს გეტყვით მე ლექსებს ხვდავ მაგრამ მე მთელი ჩემი ცხოვრება ვიძახი რომ მე ვარ პროზაიკოსი და არა პოეტი და მე არ ვიბრალებ პოეტობას და სხვის საქმეში არ ვერევი, მაგრამ დაპატეო პოეტებმა რომ ხანახან ლექსებსაც წერ. ეს ერთ. მეორე, მე აი ხა გეგმა მაქვს იმის რომ გამოდის ჩემი ახალი წიგნები. აა გამოდის ესე იგი ნოველების, ახალი ნოველების კრებული. ამავდროულს პოეზია გამოდის ახალი და ვიღებ ახალ ფილმს. სადაც კიდევ ერთხელ ვიძახი, ძალიან მიჭირეს გოგონას, ირინა წერეთებს და ლახმას გოგონას, ძალიან ექსპრესას თავარი როლი და ძალიან კარგად თამაშობს რა. და ნახოთ ფილმი რა გამომივიდა. თუ ფილმი გამიგუჩნდა, ჩემი ბრალი იქნება და არა მსახიობების. იგი ფინანსებს ამ ფილმს. არა, ისიცა დაფინანსება. მე არა, აი ენთუზიაზმზე მაქ რა. იმან კამერა უნდა მათხოვოს, იმანის აი ესე ვიღებ ამ მონტაჟს. ეხლა მე რა მინდა გითხრათ? რა შეიძლება მე შემოკარგებო? ა მე ერთი ასეთი ლექსი მაქვს. ბათუმს გაუწერ. მოდი იმ ქალაქს გაუმარჯო. სადაც სიმას იეფერება, ისეთი სიყვარულით იყურებენ იმ ქვეყნას ახლა გეძნელება. თითქოს ტირი შეკრეს ერთმანეთთან. იამ ყოჩივარ და მენძელებმა ქვეყნა ერთადერთი ქალაქია, სადაც არავინ გემპერება. თითქოს სისარწყელა ქალაქი ცხიდია, დაზეც სიყვარული ემნება ცხიდია. აი ესეთი ლექსი დაუწერე ჩემს ბათუმს და მეორე პატარა ლექსი მაქვს ესეთი რა. პირველი კუპლეტი მახსოვს, მეტი აღარ მახსოვს. შემო ბათუმო, ანკარა ქრიალა, დიდი ძით გამძღარო, ღამეთი ბრძვიალა, შენმა დიდი ხნის წასულმა ძმაკაცმა, მოსაფერებლა შემოგიარა. და მე აღარ მახსოვს და აღარ ვიცით დაწერა ანუ. და ეს ფილმი რომ შეიძლება ხოლმე სხვა აუდიტორია. მე ალბათ ეს 4 წრეში ამ ფილმის პრეზენტაცია მექნება. შეიძლება 3 წრეში.
პრინციპში ამდენი ხანი უნდა დიახ ნუ ჯერ გადაღება მჭიდება კიდე ერთ თვე და მე მონტაჟია მე ხმირგაცება მე რა ვიცი ყველაფერი ერთად რა კომუნისტების დროს მინიმუმ 8 თვე 9 იჭერდნენ არა კომუნისტების წლების დროს შემოსაყვარელი 2 და 3 წელი იღებდნენ ფილმს და დაფინანსება იყო როგორი ის არ ნახო არ ნახული მაგრამ მინიმუმი ფილმს კი მინიმუმი სწორედ ამდენ ერთი წელი იყო ველი მიდიოდა მონტაჟით ფილმში და დაუსვათო დიდი სუღლანი ზღვის პირას ეხება ფილმს მე მიყვება სადაც პრინც ბიოგრაფია წავიდი ხედავთ ხუთ წელი დღე ყოფება ჩერი ამერიკაში ფილმის გადაღება და ესე იგი აი ისიც რატო იმიტომ რომ მოსამზადებელ პერიოდში ჭირდება იქ 8 თვე და მე ორ კვირაში და ერთ თვეში იღებენ კინოს აი ეს მინდოდა მეკითხა ახლა თქვენი მეგობარია ბაბლუანი მე ვიცი რომ აი ყველა თუ გიდაიმე გადაღებულა ქართველის მიერ ყველა ფილმში გარკვეული ხარ. აი გადავეთ ხო ჩვენ ამ ამერიკულ ჰოლივუდურ სტანდარტზე შეკუმშული ზამბარისებული სისტემის მუშაობ ქართველში. კი, აი ხო გეტყვით რაღაცას რა. ესეთი რამეა, ხო სამწუხაროდ ამწორებენ უკვე ფილმში, იმიტომ რომ უფლებას არ გაძლევენ. შენ აი ხო მაგალითად თუ ერთობლივს იღებ თან, ისინი არ მოხდებენ უფლებას. სამი თვის შემდეგ შენ თუ გადაგიცილ და რა, რომ მოხდეს. მე რე შენ დაგიქვიტავენ ყველაფერს და შეიძლება გიშვნონ და საერთოდ გაგაკეთინო სახლი კარი ძველობა რამე დაფინანსებლებია დიახ რა და დაფინანსებლებია ეს კარგიც არის ეგება ეს მობილიზაცია ო მობილიზაცია ხდება დიახ მობილიზაცია აი თემურის მიზნზე გეტყვით აი ეგიტატორი მე ფიდობას რომ ვიგებდი ფრანგებმა გადამიღეს თავარუსი ვარ მე და ჩემი შვილი თამაშობს როლში რომელიც ამერიკაშია და ეხლა იღებენ სხვათაშორის ჰოლივუდში იღებს ქართველი რეჟისტორი მასთან და დათო ბახტაძე ახალი სახეა ის ჰოლივუდის და მას იღებენ როლში ეხლა იქ და აი ჩემ ბიჭი გადაიღო თემურ ბაბლუანო ამ ფრანგულ ფილმში ჩამოსული იყო ამერიკიდან და გეტყვით რომ დროში ვერ ჩავეტიეთ იმიტომ მოდიოდა წვიმა ხეში დაიგრა ფაში ყველაფერი და ძალოვნებულად ვერაფერს ვერ გადაიღებ ძები გადაიკეთა ჩავეშხირეთ ერთ ადგილას და ორი კვირა ვეღარ გამოვიდა და ესე იგი თემურის რო ყავდა ჩამოყალიბდა ფრანგი მსახიობები სეზარის პრობლემები ორჯერ და სამჯერ აი ეს და ჩაიწყეს სამი ყველაფერი რა უთავდა კონტრაქტი სხვა კინოზე აქვს უკვე და მიდიან ესე შეკუმშვილი გაქვია აი შვილებს ებიცავა და მიდიან და ესე იგი რამ გადაარჩინა თემური როცა ნახე იქ კამპანიაში მისი გადაღებული ესე იგი მასალები ამას დაურეკეს და უცხრე ან დარჩები და დაამთავრები და ფილმს ან ვერას უნდა ჩვენ კამპანიაში ჩვენ ვეღარ გადაიღებთ და აი ეს დაწე. აი ეს იყო ხოლოდ თემურ ბაბლუანის უდიდესი ნიჭიერების ხარჯი, რომ მასალაზე ისე აი ამ სიტყვას უკვე ავარდნენ. როიფიქეს დავიგუპები, რომ ამ ნიჭიერ კაცს ეხლა დაუბდოთ ეს ამბავი და ამიტომ აი ესეთი. იმით დატოვეს ის სახელები და მე აგერ უკვე ორი ფესტივალი გამარჯვებულია ეს ფილმი. არის რაღაც უცნაურო ის არის. თუკი გადაწყობილები ვარ, თუკი მობილიზებულები ვარ, თუკი შეგვიძლია ოსამფრეში პროდუქტი. ხომ არა, ფული არ არის. ახები არა. ენა პარაკეთ, აი ამ ბედნიერ ჩინოვნიკებს მილიონობით დოლარი მიდიოდა და მიდის სისულელეებში. იგივე თავდა სამინისტროს მოგეთხოვათ ქართულ რეჟისორებს გეუბნები რაღაცა ფილმი მოგეძადებინა რაღაც უაზრო კლიპები და აი მე გეტყვით ახლა ერთი წერას ეძახია მე არ ვიცი იმას ნუ არ გვარცან სოციები. ნუ ვიცი. გამოვიდა აბასინებზე და სხვა ესეთი რამე ტელევიზიაში ნუ მე რა ვიცი. ჩემი ქართველები აუბედური იყო იმ დროს ალბათ რომ მე ციტები მომწოს ბილანდენისო კარტი იძახის ამას და მე და მისგანო შვილი გავაჩინო და ის არის წერალი და სკანდალურ წერას უწოდებენ იმას აი ვერ გავიგე რა ესე რა არის თქვი ყველაფერი შეიძლება რა ყველანაირად გეჩი დაუგე კაც ა უნიტო იყოს და მაინც მოეყარო იქნება რაღაცა გააკეთოს მაგრამ კარგით რა ხო ყველაფერს დავის ბოლო აქვს და მე კარგით რა თქვა ერთანერთი დედა ყავს ქართველს დაფიქრა დედა რომელზეც აი ზედა მთვარე ამოდის ქართველ კაცს ფესტოპრეს ყველას ალბათ ზედა ყავს განუყარასება და ზედაზე რო ისეთ რამეს დაწე რა ლისტიში წავიკითხე მთვარე არ მახსოვს სამკაცი და არ მინდა ვიწორე გვახაიდა არასდროს არ მინდა დავი მახსოვრო რაღაცეა ლაპარაკი და ფიცავ შენ კაცობას და რა არის ისე მე არ ვიძახი რომ მე ანგელოზი ვარ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი რამე მიყვარს რა ჩემი სამწუხრო ჩემი სამწუხრო და ჩემი ძედიკო რა რომელიც 97 წლის ამბავზე ჩემა ძედამრო აი ესეთი რამე ნახა ტელევიზიაში მე ვიყავი ჩავდა ყოფილი ბადოგივი მადლობა მინდა გითხრათ რომ მოგდანით მადლობა მინდა გითხრათ რომ აი ფიქრობ ყველაზე დიდი ალბათ არის პერსპექტივა ჩვენ გვაქვს ის ვიფიქროთ სადავარ რა სიცხეს ფლობთ რას ვაკონტროლებთ და რა უნდა გავაკეთოთ
ძალიან კარგია რომ ამაზე დავიწყე საუბარი, ეგება მოიფიქროთ იგივე. არის მე ვერი უწება, ეს მართლა დიდი თანხები აქვს სამინისტროებს უწებებზე გამოყოფილი და მოიფიქრონ და უწებო ფილმები მაინც შეუკეთოთ ამ ქართულ რეჟისორებს. მე ვფიქრობ რომ აქედან მაინც რაღაცა წაადგება ქართულ ფილმს. მახსოვს ვიღაცა ხო საქართველოს ხო იქ გადნებდა რომ ეს